დღეს ხალხო გვექნება ყველაზე საზიზღარი ჩელენჯი. დღევანდელი ჩელენჯი მდგომარეობს შემდეგში. გვაქვს ესეთი სამი ჯამჭურჭელი. ამ სამ ჯამჭურჭელში მოთავსებული არის სხვადასხვა პროდუქტები. ერთში არის რომელიღაცაში კარგი პროდუქტი მოთავსებული, მეორეში ძალიან ცუდი პროდუქტი მოთავსებული და მესამეში სასჯელი მოთავსებული. მაგრამ მე და კრისტიმ არ ვიცით რომელში რომელია ჩადებული. ამიტომ ამ ჩელენჯში მაქსიმალურად დავიტანჯებით ყველანი. მანამდე კი აუცილებლად გამოგვიწერეთ, აი აქ subscribe-ს ხო ხედავთ? აუცილებლად დააჭირეთ და გამოგვიწერეთ. წარმოიდგინეთ ხალხო 100,000 გამომწერამდე დაგვრჩა სულ რაღაც აი 7,000 რაღაც, ანუ ძალიან ცოტა. ვისაც გამოწერილი არ ყავართ და ვისი ღილაკიც ჯერ კიდევ subscribe ღილაკი არის წითელი, ყველამ გამოგვიწერეთ და განაცრისპრეთ ხალხო და ერთხელ და სამუდამოდ გავხდეთ 100,000-ნი. დავიწყოთ მაშინ ჩელენჯი. ჯეირანი და ვინ დაიწყებს პირველი? ბაზარი არაა, კრისტი, მაინც მე მოვიგებ. ჯეირანი. ჯეირანი. ჩავარდი? კაი, პირველი. მე ჩავარდი, ანუ შენ მოიგე და შენ იწყებ. შენ წააგე ეხლა რა. კაი, დავიწყე, დავიწყებ, რა პრობლემა არის? კაი. მთავარი არის ენერგოველები შეიგრძნოთ ხალხო. სითბო საიდანაც მოდის, ის უნდა აირჩიო. აი ამას ავირჩევ. მიდი, შენც აიღე. შენც აიღე, მიდი. აი ჩა. აიღე და გავხსნა. კაი, ამას ავიღებ. აუ, რაღაცა ვერ არის, ე. მძიმე ხო არ არის? კაი, 3 2 1. ოპა! მე ამომივიდა მოკლედ ხალხო, აი ესეთი კარგი პროდუქტი და ეს კარგი პროდუქტი არის ბულგარული წიწაკა და მან არის სასჯელები. აუ, არა. ხო, აი იმაში არის მოთავსებული 10 სასჯელი და ეტაპობრივად ამოვიღებთ. და მესამეში რა იყო? მესამეში იყო ხალხო ცხარე წიწაკა, მაგრამ ამჯერად გადავრჩით, კრისტი. მე ამას შევჭამ. კაი, ამას ავიღებ, აჰა. ჯანსაღი ცხოვრება, რა ჯობია? აუ, კარგი რა, პირდაპირ ესე უნდა დავიწყო ფქვილში სახის ჩაყოფა. არ მინდა. ფქვილში სახის ჩაყოფა, ფქვილი სტუდიუ. ეს ფქვილი მზად ხარ, კრისტი? კი. სხვათა შორის რო იცოდეთ, შეგეძლიათ რომ დაგვასპონსოროთ. აი ეხლა რომ სპონსორი იყოს აი ეს რაღაცა ფქვილი, ვიტყოდით რა ფქვილია. კაი, მოდი აი ესე ხელები ქენი. ხო. მე ჩაგაყრი ხელებში და შენ ესე შეიზილე. აი. მზად ხარ? კი. აი, მე რამდენი? აბა როგორ გინდა? კაი. ახლა სულ ესე პირდაპირ შევიზილო? სახე წინ გადმოწიე რომ მიკროფონი არ გამიფუჭო შენ ჯერ მიდი. დაიცა. 3 2 1. აა! რას გავს? ამისთვის უნდა გამოგვიწეროთ ხალხო, ნახეთ რას გავს. всё, ეგ არის. შემდეგი პროდუქტები ჩალაგებულია და ახლა გავიგებთ ვის გაუმართლებს და ვის არა. კრისტი, სახეზე რას გავხარ, რა გიხარი? შენზე რას არაფერი არ უჭირ, აი მთავარია რაღაცა საზიზღრობა არ შევჭამ, აი მაგის. საზიზღრობა, ისეთი, აი ეს რაუნდი იყო ყველაზე ლაითი რაუნდი, ანუ ისეთი საზიზღრობები გვაქვს, ისეთი საზიზღრობები, რომ აი არ ვიცი. კაი, ამას ავიღებ. კაი, მე ამას ავიღებ. აი მე რაღაცა ძალიან თუ რაღაცა ვერ იყო. ხო. 1 2 3. არა! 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 არ მინდა! გინდოდა გემრიელობა. კრისტის შეხვდა უასაბი, ხალხო, უცხარესი უასაბი. ზომა ხო უნდა ვთქვათ, რამდენი უნდა გასინჯო. ხო. მე მაგალითად თანახმად რომ მთლიანად შეჭამ. აა, რა რას ბიჭო, რა გამასვენებენ კაი, მაშინ კოვზი გვინდა. ნაყინივით არ ჩამოვასხა რა. აბა როგორ გინდა ეხა? ფუ რა სუნი აქ რა? აი ესეთი ერთი კოვზი. აი საკმარისი მეტი არის ჩემი აზრით. აა, თითი ამეწვა! არა, ცხარე იქნება. აი მე თითი ამეწვა! მიდი, 3 2 1 შენ ამას შეძლებ. ხალხო უბედურება. არა, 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 ეგრე არ გამოვა, გენაცვალე. ცხარე არის? აუ ძალიან. მიდი ბოლომდე, ანუ რა, ანუ ერთი კოვზი რა არის კრისტი? და ნახევრად მეგრელი ხარ, მიდი. ეგრევე გადაყლაპე და მორჩა. გოგო, გადაყლაპე ეგრევე და ვერც იგრძნობ, დამიჯერე. არ მეთვლება მოწუწუნაში. მოწუწუნა არა, შეჭამაზე ვართ ჩვენ. აი დედა უტირე, რა ცხარია იცი? არ ვიცი, კრისტი, არც კუჭი მეტკინა უკვე. მიდი, მიდი, მიდი. ეგრევე ხახაში უნდა გადა. აუ, ჩემი ეგეთი ცხარეა, კრისტი. გაზე გეხვეწები რა. აუ ძალიან ცხელია ბიჭო, დროზე გადრე, კუჭი მეწვის. აჰა, დალი. ვინც არ იცით ხალხო რძე ანეიტრალებს ზოგადად აი იმ სიცხარეს და გიამებს ტკივილს. აა. კაი, შემდეგ, ეხლა მე ავიღებ. აი ეს იყოს რაღაც ამოყვება, ამოწვევა. რა არის? ერთი კოვზი მდოგვი. აუ, კარგი რა, რისთვის დავცინე, რომ მეც იგივე ამოვწლო და. ესეც მდოგვი. მოდი, ერთი წამი. მე ერთ კოვზს ამოვიღებ რა გინდა, შენც აუ რა უბედური რაღაცაა რა, სოსისი არა გვაქვს. აი ესე რა. კარგად. აი შენსაზე მეტია გოგო. კარგად ამოიღე. გაბრაზებულია. კარგად, არა, კარგად, ეს გვერდები არ არის თხელი. აა, ვსო, კარგი, ქრისტე, გეყო ეხა რა. კარგად ამოიღე მე. ბევრია გოგო, ამაზე მეტი რა გინდა? მიდი, გადაკარე, ოღონდ აი ისე კი არ გადაყლაპო. მიდი კარგად ჩაწუწ და ისე მიდი. აქ მომეწირ ძე რო დამჭირდეს. აჰა, გიორგი, შენ დამასხდე. მიდი, მიდი, ჩაყლაპე, ჩაყლაპე. რა ცხარეა! გვიან მოაქვს. მწრევლები! აუ ჩემი კაი! ჩაწვა ყველაფერი ამის. დალიე, გიორგი, დალიე, დალიე. ამ მცრევლებს ჩემ თვალებზე არ გაპატიებ გრექი. ამაღამ ტრაკონი იქნები. და დადგა ხალხო შემდეგი რაუნდის დრო და წინა რაუნდები წარმოიდგინეთ მოგონება იყო ალბათ ამ რაუნდებთან შედარებით და ყოველი მომდევნო რაუნდი უნდა იყოს წესით უფრო ძლიერი. კაი, მე ავირჩევ პირველი ამას. მე ამას. კაი, 3 2 1. გინება შეიძლება? არ შეიძლება გინება. ჩემ ბედს! აი რა ვუთხარი ჩემ ბედს? თქვენ კორექტირება გავუკეთებთ თუ გინდათ. მე ამოვიდა ხალხო ესეთ სურვილები კი არა და სასჯელები. აი მოდი ჯერ მე ვნახოთ რა მაქვს. მიდი. 3 2 1. სომხური ლავაში სახეში. ეს მე უნდა გაგარტყა თუ შენ უნდა გამარტყა? მე უნდა გაგარტყა შენ. შენ რატო უნდა გამარტყა? მე უნდა გაგარტყა ბიჭო. არა. არა მაგარია. გადაყლაპე, მიდი მთლიანად. ნუ მიბრძანე ბიჭო, თორე ხა შენ გადაყლაპავ ამას. გადაყლაპე, მიდი უკმინე. მე ზიზღება ხალხს არაფერში არ ვჭამ. ამის სუნს არ გინდა, მე მთელი დღე გაუძლო. მიდი, მithon ვაშლია, წარმოიდგინე. ჩაკმიჩე გოგო, ხახვი ვერ უნდა ჩაკმიჩო. აუ, ჩემი კაი. როგორია ემოციები? ემოციები, აბა როგორია? ხალხო, აი ესეთი ტანჯვისთვის გამოგვიწერეთ. თუ გინდათ რომ ქრისტიმ იტანჯოს ყოველ ვიდეოში, აუცილებლად გამოგვიწერეთ. და გადაყლაპე, აბა ესე ის კი არ არის. აქ სათამაშოდ არ ვართ მოსულები, აქ უნდა დაიტანჯო. ჭამე, ჭამე, ეგრე სად არის ძმაო, რატო გადააფურთხე? აა, როგორ მეწის? წხვირში გამხსნა. დოგვი არის მოგონება, რა არის ბიჭო? მიდი აბა ჩაკბიჩო. არ მინდა. ფუკა, იმენა. ეს გეთვლება ეხა შენი აზრით? რა თქმა უნდა. არ ითვლება, უნდა შეჭამო. აქ არის ჭამაზე და არა დაღეჭვაზე, ქრისტი. დავაი, არა, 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 ეგრე არ გამოვა ძმო. მაშინ მეც არ გავირტყავ ლავაშს, ეგრე სად არის? აი ეგრე. აი არ ჯობდა პირველივე გადაგეყლაპ. აი ხა ორი კბე ჩამოგიწია, პირველზე პირი აგეწვა და მეორეზე უნდა გადაყლაპე. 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 ცო, კაცი ხარ კაცური, ქალი ხარ ქალური. თუ რა რაც გინდა ის იყავი ჯობში. მიზიზღები. მომეცი რძე. არაფერი რძე არ გჭირდება. აქ მომეცი. არ ეწერა მან რო რძე უნდა დალიო. აა გული ჩემ რძე შეეშვი. მომეცი რძე ბიჭო. არა. რძე მოიდაიდოს. მოიჩვას, რძე მოიჩვა. ეხა მე თვითონ ავარჩევ ქრისტი აი ამ ლავაშებიდან ერთ-ერთს. ოღონდ ნელა უნდა გამარტყა. დაიმახსოვრე რომ ესეთი დავალება შეიძლება კიდე შეგხვდეს. და შეიძლება შენ მოგიწიოს და ეგ გაითვალისწინე, რავი, მაინც. თვალში არ გამარტყა. მაგრად არ გამარტყა, გეუბნები, თორემ ეს სახეს გაგაძრობ. რო შეგხვდეს სახეს გაგაძრობ. არა, გიო, რას ამბობ? ხო იცი ჩემი ქმარი ხარ რა, როგორ გაკაცრ? აიცა. აი, დავიწყე. აუ, რა უნამუსო ხარ, გაწყდა ლავაში და გაიხა ბიჭო არ ითვლება ეს, კარგად და ვერ შემოგარ. არ ითვლება, ყური ამეწვა. ფუ რა სუნი გაქვს, ქრისტი. ფუ კარგი. შემდეგი რაუნდი, წავიდა. მინდა იცოდეთ, რომ ვინც ელოდებით გათამაშების პასუხებს, ამ ვიდეოში აუცილებლად იქნება იმ გათამაშების პასუხები, სადაც გააკეთებთ ვიდეო ედიტები და აუცილებლად გამოვავლენთ ყველა გამარჯვებულს. აუცილებლად. ამიტომ ვიდეოს უყურე ბოლომდე და პლუს, აი ესეთი ტანჯვებისთვის, აი ესეთი უბედურებებისთვის გამოგვიწერე აუცილებლად, დაწერე კომენტარი და რაც მთავარია დაალაიქე ეს ვიდეო. ხო, არ დაგავიწყდეთ. 100 000-მდე როგორც გითხარით, გვიკლია ძალიან ცოტა, ძალიან ცოტა. ამიტომ გამოგვიწერე და გთხოვ ავიდეთ რა 100 000, აი იცი როგორ გვიხარია, აი ძალიან გვიხარია. ო, მუცელი მტკივა, მაგრად მტკივა უკვე მუცელი რა. მიდი, შენი ჭირიმე. ამოიღე. ამას? აიღე. მძიმე იყო? ე! აჰა, ამას ავიღებ, ხო? აუში არასწორო! 1, 2, 3. ოპა, დავალება, აუ, რა მოვიდა? ეს არის ხალხო ტაბასკო, ყველაზე ცხარე სოუსი, აი ძალიან ცხარე. ეს ერთი წვეთიც რო დაიგდო აი ეგ ენაზე, სახეს გაგაძრობს. აი ეხლა ვფიქრობ. კაი, მე რა ამომივა? რომელი კლინიკა მიმიღებს უცბად? ერთი კოვზი მდოგვი. კიდე ერთი კოვზი მდოგვი, არ მინდა ეს დედააფეთქებული ტირილი. კაი, აჰა, შენ მე დამისხი და მე შენ დაგისხავ და როგორც შენ გამიმეტებ, ისე გაგიმეტებ მეც. და მე გიორგი, ისე მიყვარხარ, რომ ვერ გაგიმეტებ. წინაზე გახსოვს რამდენს მტენიდი? რამდენი მდოგვი მტენე, გახსოვს? არა, ეგ შენ ამოიღე, გიორგი არ ქნა! გიორგი არ ქნა! შაუ, ძმურად რა. არანაირი ძმურად. ბიჭო! ბიჭო! გაუშვი! არა, ერთი კოვზი. რა ერთი კოვზი კი ჩამჩარი უკვე გავუშვი ბიჭო! ქრისტი, ერთი კოვზი არ მაინტერესებს. არა. აი, მე რა ვერ შევდგამ. მეწვის? აა. გაიარა. არ არის ცხარე? ჰა? როგორ არ არის, მაგრამ რძე მოუშველა. მომერძე, ეგრე არ შეიძლება დაყოლება, გოგო. რა გამიბუშდა ბიჭო? იმის გამო რომ ეგრევე რძე დააყოლე, ამას კიდე დალევ ეხლა. არა. არ მაინტერესებს ქრისტე. შანსი არ არის კი. ანუ გვატყუებ ამდენ ხალხს? არავის არ ვატყუებ, მე ვინ მოვატყუებ? აი, ცოტა. ძალიან ცოტაა, მაგრამ რძე არ უნდა დალიო, აი ერთი წუთი მაინც. აი დედა! აქ ჩეთერობას არავინ არ გაპატიებს, ქრისტი. აქ ჩეთერობას არავინ არ გაპატიებს. გული მედება. არა უშავს. მომაწოდე, გეღვეტები რა. აჰა. არა, მე დალიე, დალიე. ერთი წუთი არ გასულა ჯერ. მომეცი! არა. ბიჭო, მომეცი მეთქი? არა. გიბრძანებ, მომეცი რძე? არა. მონა, რძე მომეცი. რაც უფრო მიბრძანებ, მით უფრო არ მოგცემ ქრისტი რძეს. რძე მომეცი. არა. მომეცი ბიჭო, რძე! ქრისტი ამას ხედავ წითელია, გადაგისვა. ეი, აუ გული მერევა მაგრად. აუ კუჭი მტკივა. აუ წუდად ვარ გიორგი. გინდათ რომ დაიმართოთ გასტრიტი. მოდით ჩვენთან, ჩვენ დაგმართებთ გასტრიტს. კაი, შემდეგი ხალხო, შემდეგი. სახლში მინდა. აქ აღარ მინდა. დავიწყოთ მოკლედ ისევ და ისევ შემდეგი რაუნდი და ქრისტი. მოდი, მე შენ აგირჩევ, შენ მე ამირჩიე. კაი. ამირჩიე, მიდი. ეს იყოს. ეს იყოს, ოკეი. აუ რაღაცა ძალიან მძიმე არის. აუ იმედი მაქვს, რომ კატასტროფა რაღაცა არ იქნება ისევ. 3 2 1. აუ რა გამიმართლა ღმერთო! კამპას წვენი. ქრისტი შენი არ ნახე, გაფიცებ, გაფიცებ. არაფერი განსაკუთრებული. ერთი მუჭა ნიორი. აქ მთელი მუღამი არის, რომ პირი აგეწვა, აგეწვას რა. ამიტომ შეგიძლია არ გადაყლაპო, რომ რაღაცა კუჭი არ გაიღიზიანო, მაგრამ აი მაგრად უნდა დაღეჭო ყველაფერი. სანამ მაგრად არ აგეწვება. მზად ხარ? კი. წავიდა. არ სიტყვები არა მაქვს, უნდა შევიგინო მაქსიმუმ. მინიმუმ. მინიმუმ. 3 2 1. აუ რა უბედური წვენია. ოჰოჰო, ძალიან რთული დასალევია. მიდი, დაღეჭე, კარგად უნდა დაღეჭო. კარგად რო აგეწვება, შეგიძლია გადააფურთხო. ღეჭე, ღეჭე, ღეჭე ჯერ, ღეჭე. ღეჭე, ღეჭე, ეხა მოიტანს. არის შენი ოცნებისკენ. გადააფურთხე, გადააფურთხე. აქეთ თუ შეიძლება რა ხალხს დაგვენა. ძე! ზად არის? არა, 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 ეგრე არ შეიძლება რა რძე, მინიმუმ ერთი წუთი უნდა გაძლო. ამას ქვია. ტკივი, თეთრი, თრითინა, თეთრი თრითინა თრთოდა. თრითინა, თეთრი თრთოდა. გიშველა? არა! აი ლიორი არის ყველაზე კატასტროფა. აი აიღეთ ერთი მოჭანი ორი აიღეთ და უბრალოდ დაღეჭეთ და ნახავთ რა კატასტროფა არის. ვისაც ეს რაუნდი მოგეწონათ, აუცილებლად დაალაიქეთ. და კიდევ ერთი შემდეგი რაუნდი ხალხო. აიღე ქრისტი, აიღე, აიღე, აიღე. მოდი, ეს შენ ესმე, გაწყობს? კაი. კაი. 3 2 1. არა, რა, არა, ყველაზე ცუდი. აუ, ცოცხალი ღვიძლია მომივიდა. Yes! Yes! აი, ამას ვერ შევჭამ, ამის ჭამა არ შეიძლება, ქრისტი. მოკბიჩე და დაღეჭე და გადააფორმე. აუ, არა, არ შეიძლება ამის ჭამა, გეუბნები, რაღაცა რომ მომივიდეს. დაღეჭეს, დაღეჭე. ძროხა. აუ, არ მინდა რა, რა ძროხა, ქრისტი. კაი, მიდი შენ წაიკითხე მანამდე. აი იმის გამო როგორ არ უნდა გამომიწეროთ ხალხო, ანუ ცოცხალი ღვიძლი შემწვარი მეზიზღება. მყრალი თევზის სახეში. აი მე რას გაგარტყავ შენ არ იცი. მიდი. კაი, დიდი კვეჩა უნდა გააკეთო. დაღეჭე! დაღეჭე! კი, კი არ კი, მიდი, დაღეჭე, მიდი, მოკვიჩე, რომელი ხარ? მიდი, ღეჭე! მიდი! ცხოველი ხარ! ცხოველი ხარ, გია, მიდი. აუ, ყველაზე ცუდი რაღაცაა დედამიწის ზურგზე. ეხლა დადგა შენი დრო. აი უსუნე ჯერ, რო იგრძნო. ეს სამჯერ უნდა გაგარტყა, ხო იცი? რატო სამჯერ, ე? ეს თევზია. მე რა? იცი რომ ძლიერად გაგარტყავ. არ მინდა. აი, აქ ხო მყრალი, სიმყრალის მუღამია, მაგრამ როგორ მეტკინა? ოღ შეარასწორო. არა, არა. შეარასწორო. მოდი აქ ბიჭო. შეარასწორო. მოდი აქ, მოდი აქ ბიჭო. შეარასწორო. შეარასწორო კაცო. შო შო. რა შუაში ვარ რა გინა გოგო? თოვლი დაიწყო. თოვა დაიწყო, რა ხდება ჩემ? მზიანი ამითი დავიწყე და თოვს. შემდეგი რაუნდი ეს კაი იყო. ჯირდა ჩემი კაი. აიღე ქრისტი. შენ აიღე, მე რატო უნდა ავიღო? კაი, აჰა, ამას ავიღებ, რა იყო? დადე, მაგას ვეღარ აიღებ. ვერ რატო ვერ ავიღებ? რატო ეს აიღე? აჰა, ამას ავიღებ. მე ამას ავიღებ. აიღე. 3 2 1. ეს რა არის? ეგ მე ავარჩიე, ეს არის ქათმის პროჭი. ქათმის პროჭი ხალხო, ხო პროჭი შენ ჭამე, ბიჭო. არ მინდა, ყველაფერი საზიზღაოა, მე რატო უნდა სანამ წარმოგიდგენ, შიგნით შეიძლება რაღაც გქონდეს. და მე შემხვდა ეს კარგია? ეს ყველის სოუსი კარგი არა, ეს არის ყველაზე საზიზღარი ყველის სოუსი რაც არსებობს. შენ ხო ყველის სოუსი გიყვარს კი? მე მიდი, 3 2 1-ზე ორივე მჭამოთ, კაი? მიდი. 3 2 1. მიდი, პროჭი, პროჭი. არა, არა, ეგ მთლიანად უნდა შეჭამო. ძვლები აქვს ძმაო. არა უშავს, დაიღეჭება, არა აქვს ისეთი არაფერი. მთლიანად! ნუ მიბრძანებ რომ ამას ერთად შეჭამ. კაი, შეჭამე რა, კაი, ჩაიდე მთლიანად და შეჭამე. არა, ბევრი მაქვს, ბევრი. ჭამე პროჭი. ჭამე პროჭი, პროჭი ჭამე. დაღეჭე, ეს უნდა გადაყლაპო, ეს არ არის ისეთი რაღაცა, რომ ე მოგივიდეს რამე. მიდი, ქრისტი, აბა! ძვალი! არ მაინტერესებს, დაღეჭე აი იქ მიყურე თვალებში და დაღეჭე. ის რაღაც ფეკალურ მასებს ხო არ გრძნობ შიგნით? გადაყლაპე ეგრევე და ვსიო. გადაყლაპე, ქრისტი, კაი, გადაყლაპე, რა უნდა? 3 2 1, გადაყლაპე. 3 2 1, გადაყლაპე. თავიდან 3 2 1, გადაყლაპე. აუ, ჩემი პროჭი ჭამა. ხალხო, პროჭი ვჭამე. გამომიწერთ. პროჭი ჭამა. კომენტარებში დაწერეთ პროჭი ვისა გაქვთ დაჭამი. შემდეგი, წავიდა. სანამ ამ შემდეგ რაუნდს დავიწყებთ, მინდა ყველას მოგიხადოთ აბსოლუტურად მადლობა, ვინც მიიღეთ ჩვენ გათამაშებაში მონაწილეობა და გააკეთეთ ედითები. ედითები. ამიტომ ეხლა გამოვავლენთ სამ გამარჯვებულს. თავიდანვე როგორც გითხარით და წესები როგორც იყო, პირველი გამარჯვებული უნდა ყოფილიყო, ვისაც ყველაზე მეტი ნახვა ექნებოდა, მეორე გამარჯვებული უნდა ყოფილიყო, ვისაც მეტი ლაიქი ექნებოდა და მესამე გამარჯვებული ჩვენ თვითონ აგვერჩია. შესაბამისად, აი ეს არის პირველ ადგილოსანი, ეს მეორე ადგილოსანი და ეს ჩვენი არჩეული მესამე ადგილოსანი. მადლობა დიდი და შემდეგში კიდევ აუცილებლად იქნება გათამაშებები. თქვენ კიდევ ვინც ახლა იცანით თქვენი თავი, აუცილებლად მოგვწერეთ TikTok-ზე პირადში. 3 2 1, მიდი. ამოსავიდე. რატო ეგ რა მენახე, რამე შეანჯღრიე? შეანჯღრია ხალხო? არაფერი არ მიქნია. ე, ბიჭო, ხელას მოხტეხავ. მოდი მაგას მიავიღე. არა. აი ესა იყე. კაი. ესა უეჭველი? ხო, გული მიგზნობს რომ მართლა კაი იქნება. აუ, აი რო არ იყოს კაი იმის დედა დავატირე თუ აი არ ვერც ვერ ვიზამ, ჭამა მომიწევს. 1 2 3. ვაიმე! ეს ხალხს უყვარს გიორგი? გიждდება. ცხოვრებაში ხალხო მეზიზღება მხოლოდ და მხოლოდ ერთი პროდუქტი. და ეს ერთი პროდუქტი არის ზღვის მცენარეები. ყველაზე საზიზღარი საჭმელია, ვინც ეს გამოიგონა, უნდა აიღო და უკან გაუკეთო. იმდენად საზიზღარია. მეც არ მიყვარს, მეც არ მესმის რატო ჭამს ხალხი. კაი, ავიღებ. რა არის აბა შენთან? აა! იეს ხალხო, იეს! რა მოვიდა? ჩემ ბედს. ოპონენტის კერძი შეჭამე. მიირთვით ქალბატონო. აუ რა მაგარია! აი ეს არ მაჭამა ოღონდ აი მე 3 კილო ნიორს შევჭამე. შენ მოგარტყავს კაცი. აა თითი გაყიდული მაქვს გოგო. ყველაზე საზიზღარი აი ეს ზღვის მცენარე კი არა, ყველაზე საზიზღარი არის ის რაც რა წვენშიც დევს. ამიტომ აი ამ წვენიანად ამოგიღებ. აი ერთი კოვზი არის სრულად საკმარისი, იმდენად კატასტროფაა. ვიცი რომ შენც გეზიზღება. 3 2 1. ამისი დედას ვათი რა გინი გოგო? მომგონს რა უთხარი მე? მომგონს შევეცი რა არის ეს ჩემი? საზიზღრობა არაფერი არ მოუგონია დედამიწაზე რო საერთოდ. ბოლოს და ბოლოს დადგა ბოლო რაუნდის დრო და ბოლო რაუნდი იქნება განსხვავებული, რადგან ორ ჯამჭურჭელში იქნება ცუდი რაღაც, ანუ ძალიან კატასტროფული რაღაცეები და ერთ ჯამჭურჭელში იქნება დავალება. შესაბამისად აქ კარგი არაფერი არ არის. როგორც ბოლო რაუნდს შეეფერება ქრისტი, მიდი აირჩე, აიღე და აირჩიე ერთი. არ მინდა. კაი იყოს ეგ. რაღაცა ძალიან ცუდი ავიღე. აი, 3 2 1. ეს რა არის გაფიცებ ქრისტი? კოკა-კოლა და შპროტი რა უბედურება? კოკა-კოლა და შპროტის წვენი. და დალია ბოლომდე. ამ ჭიქით ჩემ კუჭნაწლას გაუმარჯოს და ჩემ კუჭის მოგნელებას. რა? გამაღამ რომ ექნება. 3 2 1. აბა, შენ გაგიმარჯოს ამით ქრისტი. ვა, კაია. მე მგონი რომ შპროტს ჭამ და კოკა-კოლას აყოლებ. ორი დავალება ამოიღე და ორი გააკეთე თუ გინდა. ან ეგ დალიე. ან ეგ დალიე, ან ორ დავალებას აკეთებ. სწრაფად, მეორეც მომეცი. ერთი სომხური ლავაშის სახეში და მეორე ფქვილში სახის ჩაყოფა. მზად ხარ? ხო. აი ხა გადაიწიე თმა. თმა გადაიწიე. ქალი ვარ და ქრისტი, ანუ ძალიან მაგრად გაგარტყავ თუ არ გადაიწევ. აი ესე გადაწიე. სახე ამოწიე, აი ესე, აი ესე და გაჩერდი ორი წუთი. რამტენა ხელიც მომაძრო! ო შესაძაგელო ადამიანი. და მეორე დავალება სახეში ფქვილი. ეგრე არ ქნა, მეტი ჭყა მიკეთია გაფუჭდება. შეიზილე. მიდი. 3 2 1. არა! მე რატო შემომაყარე? ბიჭო, უყურე? შენც მოგიხდებოდა. აუ რას გავარ, ქრისტი, რა არის ეს? ვაიმე გიორგი ერთ წამი. იქით შეიხედე დავასრულოთ ვიდეო. ამ მხიარულ ნოტაზე ხალხო, ჩვენი ვიდეო დასრულდა. იმედი მაქვს რომ მოგეწონათ, იმედი მაქვს რომ დაგვილაიქეთ ვიდეო, იმედი მაქვს რომ კომენტარიც დაწერეთ და იმედი მაქვს რომ გამოგვიწერეთ. მადლობა 100 000 გამომწერისთვის და კომენტარებში დაწერეთ ამ ვიდეოს მერე რა ვუქენი ქრისტის. აი, კაი, უყურე, უყურე. მოდი აქ. უყურე, ესე მოდი აქ. უყურე. ქრისტი სწრაფად, ჩემთან. ჩეკა, ჩემთან. ეგ არის უსამართლობა. ეგ არის უსამართლობა მეთქი შე არასწორო. Let me tell you something, გიორგი. არაფერი let me tell you something, მოდია. ესე არ შეიძლება. რას გავარ? თეთრი ხარ, თოვლმა დაგათოვა.